ბურიანი უსიდან არ მე და რატო დააკავა კომისიის თავმჯდომა? ხოლოდი რატო დაგიჭერეს? რა? ვერ გავიგე. 2009-ში რაც იყო იგივე ამბავი. დრაუნდად. რემენ, დრაუნდად. იგივე თქვენთან რედაქციის წინ რო ერთხელ გადაღებული გავდა ის. ნუ გავთვის, რატო ვიყავი გაჩერებული, იქო უმიზეზოდ ვიყავი გაჩერებული. ახლა არის ეს რემენის თემა და ვიცი შევადგინე. ხუედი არ გიკეთა? მანქანა გაჩერებული ყავა. გაჩერებული აღარ მანქანა ჩაფერებული. რატო დააკავეთ? აქციურ რატო დააკავეთ? შეგვიძლია ცოტა მოგვაყენა პოლიციელებს და ამის გამო იყო დაგავებული დანარჩენ ინფორმაციაზე. თუ რაიმე ინფორმაცია მიიღოთ, მიმართეთ ჩვენს პრესცენტრს. რატო მოგაყენათ შეგვიძლია? პრესცენტრს მიმართეთ. პრესცენტრსაც მიმართავ, აუცილებლად, მაგრამ თავად ამბობს, რომ გაჩერებული ავტომობილი ჩვენ ვესაუბრეთ. დაწერილია ვიდეო კონტროლი მიმდინარეობდა. პრესცენტრს მიმართეთ დანარჩენ საკითხებს. მიყავთ, ახლა დაყავთ? გეხვედი გეკეთათ? აკვე გავაჩერე მანქანა, ჩამოვედი მანქანა. აკვე შემოვხარ, აკვე რა აკეთა? გავაჩერე მანქანა, ჩამოვიდა და გვედი არ გეკეთა, რა იცი რა. ანუ გზაზე არ შეხვედრიათ არაფერი? რაღაც ვაგენები მეუნებენ, აკაფი ყავი და გვედი არ გეკეთა. მოვედი, ჩავაგერე და დავკეტე მანქანა და მე მოვაკეთე. და სიტყვერ შეურაცხყოფა მოგვაყენა რომ ამბობენ? მე ძრავთქვა და დაფავებული ყო იცით გასაღებს არავის არ მიწევს რომ დოკუმენტები მაქვს. ხო არა, უბრალოდ ხოდა დოკუმენტები მაქვს, თუ შეიძლება ამოვიღებ იმ დოკუმენტებს. უკაცრად მანქანა რა და უნდა წაიყვანოთ? ხო, დოკუმენტები მაქვს, იგი რომელსაც მე არ განდობ შე. მაშინ მოიყვანეთ, აღწერეთ და დალუქეთ მანქანა და აიყვანეთ ბიზნესი. ავტომობილი რა და უნდა წაიყვანოთ? აბა ჩოყა დაუშვა, აგენ ხო რაღაც საქმე ხო აკონდო. თელი დღე ერთობიან ახლა. შეგიძლიათ გითხრათ ავტომობილი რატო უნდა წაიყვანოთ? ან ზოგადად ღვედზე ხომ ჯარიმას წერენ მხოლოდ და გენერალური ინსპექციაში. თელი არავინ არ მოგიდოს მანქანა. გენერალური ინსპექციაში ვეკა და დაიწყო. ავტომობილი რატო უნდა წაიყვანოთ? ავტომობილი აშვაში. პროცედურა შეგიძლიათ მითხრათ? არაფერს რო არა მოიტ აღწერე და გააკეთე. რა გასაგებია შეიძლება? დიო, არავით არის მანქანის წაყვან შეეგარეს, ვიდას პრავიოს და გადაწამალი. აი ეს მანქანის გადადან რა შეშია? არა, მანქანის გადადან რა შეშია? რატო? არა, საფულე თუ გაქვს, წამალი თუ გაქვს. ერთი წუთი თუ ზოგი. ამან ვეგერ მოიქცა. გასაგებია, ბეიბიტო მოგიყვანე. მანქანა რა მეკა გამოიღებეთ. თუ გიდა დათოვეთ ან თანამშრომლებს. ავტომობილი რატო გადაკავდა? არა. ვერავიდა მანქანა რა, აპა მანქანა რატომ იყო? დააჯარიმ და დააჯარიმ. იცის იმან ძღოლმა და თქვა რა ვალდებული თქვენ აგის. ხო. აბა რა მეუბნები მანქანის გადაყვა თუნდაც პარი რა. რა ვიან, კაც შეაბარეთ მანქანა თქვენ ბიზნესი წაიყვანეთ რა საჭიროა.